გამარჯობა ჩვენო ძვირფასო გამომწერებო, მოგესალმებით. დღეს გვიგონდებით ახალი ვიდეოც და ყველა ძალიან საინტერესო სტუმარი ზურა მახარაძე, გამარჯობა ზურა. გამარჯობა. ერთად შორს კომენტარებში ვიწერდნენ რომ ზურა მახარაძე მოიწვიეო და აუ სული არისულოთ. ასე კი ლიბერტარიანებთან ავარ ორ ლიბერტარიანებთან და საინტერესო ხოლმე ლიბერტარიანებისა და თქვენი დისკუსიები რა, იმიტომ რომ რაღაც იდეოლოგიური ჯახი მიდის. ერთად ერთი რაღაც ორგანიზაციები პარტია არის, რომელსაც რაღაც სამიდეული პოზიცია შეარეთახმებითო საკოგულიზაციო მაგის გარეშე ადამიანებს აქვს სამიდეული პოზიცია. გიჩს ეგრე უყურებ, რომ შეიძლება მის ხა იდეოლოგიას არ ვიზიარებდნენ, მაგრამ როგორც მინიმუმ რაღაცა პასუხისგებლობებს იღებენ, თუ ამბობენ რომ ლიბერტარიანელები არიან, მე შენ შეგირია მაგას ეკამათო ანუ ლიბერტარიანული ლოგიკის ფარგლებში. ხა დავუშვათ ოცნებას და ნაცებს აქ ეგეთი ტყვია გაუმტარი ისა, რომ რა მომენტშიც რა იდეოლოგიური ფორმულა ჭირდებათ, როცა ჭირდებათ მემარცხენეები არიან, როცა ჭირდებათ მემარჯვენეები არიან, ანუ მასთან დისკუსია იდეოლოგიაზე შეუძლებელია და თქვენთან შესაძლებელია, რაც კარგია. დაწნებული ვარ მე შენ ზუსტად იცი ჩვენი ხედვები, ჩვენ ზუსტად ვიცი. არა, ვიდეო გვაქვს ნანახი ჩვენი და შენ სკვიჩი ვიდეოები გექნება ნანახი, ამიტომ ეს აი ხარ გვაქვს იმის იგულზია, რომ აი ჩვენ გადაგაცუნებთ შენ რაღაც მაგისტრის არ ვარ და აჩიკები მინდა რომ დავიღოთ შენი პოზიციები როგორ უყურებ სხვადასხვა საკითხებს. მაყურებელს და რაღაცა ისინი მიდის საგადაადგილებები და ეგენც ამერიკულები მაქინან დავაცხადა. პირველ რიგში თქვენ გადიუქმნის პარტია რამოდენიმე ორი პარტია. ხო ეს აფენომენი პროგრესი შეიძლება ეგ არის, აი ბიზნესს ხო თქვა რომ გასაოცარ დემოკრატიას დავამყარებო. თავარი მესიჯი ხო არის რომ ნაცებს აკრძალავენ და ნუ ნაცების აკრძალვა აკრძალვაში კონსერვატორები აკრძალეს ხო და ეგ ორ რაღაცას აჩვენებს. პირველი, მაგათ რომ მართლა ნაცების აკრძალვა უნდათ ჩვენი პარტია თუ გააუქმეს, ესე იგი მათაც გააუქმებდნენ. ესე იგი ეხლავე შეუძლიათ და არაკეთებენ. მეორე, რანაირი სიტყვის და გამოხატვის თავისუფლებაც არის საქართველოსში, ჩვენ შემთხვევაში კარგად ირკვევა, იმიტომ რომ პარტიის გაუქმება შეუძლია კანონით მარტო საკონსტიტუციო სასამართლოს. ჩვენ გავგაუქმეს როგორ იცი, აი საჯარო რეესტრმა 2 წლის წინ რო შენ დაგარეგისტრირა, იქ საბუთებში რაღაც არასწორი იყო, რეესტრმა არ გითხრა, მაგრამ ეხა აღმოვაჩინეთ და აღარა გაქვს პარტია და ბიჭო, რავი, ეგ რა ჩემი თავის ტკივილია, რეესტრში თუ იმეს რამე შეეშალა, რეესტრს მოთხოვე და მე თუ რამე საბუთი მაკლია, მითხარი და გამოგისწორებ, ხო? ანუ სრული დებილობა არის. პოლიტიკური მიზანი გაიყვანოთ, თქვენ როგორ ფიქრობთ, რა ჩვენ მე ესეთი წარმოდგენა მაქვს, რომ თქვენ შეხვედით მათ ამომრჩევლის უელზე, ეს არა პირიქითან. ისინი შემოვიდნენ თქვენთან? კი, იმიტომ რომ ქართულ ოცნებას რა, ესე ვთქვათ, message box-იც ჰქონდა 1 წლის წინ, რომ შეადა რო იმას რა message box-ია და რითი გადის არჩევნებზე, ქართულ მოსნებმა უბრალოდ დააკოპირა ალტინფოს რიტორიკა. რაში დაჭირდა? გაიგუძეს და უცებ რაღაცა. რაში დაჭირდა და ნაციონალისტური ისინი გახდნენ. რაში დაჭირდა ქართულ მოსნებას, ეგ ძალიან მარტივი არის, მოუტანეს კვლევის შედეგები, მიხვდნენ რომ ხალხო ჩვენ შეგვიყვანთ, თქვენ ყველას ევროპაში თემა არ მუშაობს. საჭიროა სხვა იდეოლოგიური პარადიგმა. ანუ სანამ ქართულს და ვაფშე ხმას ამიღებდა, სანამ უკრაინაში ომი დაიწყებდა, ჩვენ ვლაპარაკობდით, რომ ხალხო მოდის ომი, ხალხო საქართველოს ჩათრევას დაიწყებს დასავლეთ ომში. ანუ მთელი ის message box-ი, რაც ახლა მაგათ აქვს, გლობალური ომის პარტია, ანუ პირდაპირ რა დაასახელეს დასავლეთი, ხო? ახლა რას ნიშნავს გლობალური ომის პარტია, რაღაცა ქიმერა არის, ხო? ჩვენ ახლა მაგას პირდაპირ ამბობთ, რომ დასავლეთი ეცდება, რომ და რავი, ჩვენც რო დასავლეთის ადგილზე ვიყოთ, ჩვენც იგივეს ვეცდებოდით, რომ სადღაც რო ომია, შემხარეს აომო სხვები, ეგ გაწყობს. ამიტომ ომის საფრთხეა, ნაცებს მაგაში გამოიყენებენ, არჩევნების მერე მაიდანს ცდიან. ეგ იყო თლიანად ჩვენი message box-ი, ქართული იდენტობის დაცვა, ქრისტიანობის დაცვა, ეს რაღაცა LGBT დღის წესრიგისთვის დაპირისპირება, ეგ იყო ჩვენი message box-ი და ტიპები რომ მიხვდნენ, რომ თავისი იდეოლოგიით ვერ ქაჩავდნენ, გადმოპორტინდნენ ამას და ჩვენ გაგვაუქმეს. ну რაღაცა მაგარ გეგმათ მოეჩვენათ რა. მაგრამ იმუშავა მე თქვენი ამ ჩერვის თხაში ვისაც ამ პალატის ჯერ ასეც ხა შენ ამბობ.
ადამიანები ხო არ ინჯერ სულები არიან იმ დონეზე რომ აი დღეს პარტიას გულშემატკივრ და მეორე მის დააკოტირა და ეხლა მის მხარეს გადავიდე. მან დარი ორნაირი ხალხი, ერთი რომელიც პრინციპულად უდგება მაგ საკითხს, არის რომ აი რას ქვია ბიჭო, თქვენ არ იყავით ანტიდისკრიმინაციული კანონი რომ მიიღეთ, ანუ აი ეს იდენტობის პოლიტიკები თუ თვლი რომ პრობლემაა და თუ ამბობ რომ დასავლეთი გვაპირდაპირდებს, ხო? მაშინ შენ რატო იღებ კანონებს, რომელშიც გენდერის ცნება შემოიტანე, რომელშიც ანტიდისკრიმინაციულ კანონს შემოიტანე, ხო? ანუ რაღაც თანმიმდევრული იყავი. ამიტომ ნაწილი ჩვენი ამ მრჩევლის ცალსახად ამბობს, რომ ეგენ მატყუარები არიან და არჩევნები რომ მოჩება, ისევ იმაზე გადაждებიან სადაც იყვნენ. მეორე ნაწილი, რომელსაც ეს თემები აღელვებს, მაგრამ რა ლოგიკას მეყვება, იცი რომ ის მაინც ხელისუფლება, მე მგონი გამოსწორდა. ეგეთებიც არიან, ანუ ქართულ რა თქმა უნდა მიამიტურია და ჩვენ მაგ ხალხს ახლა ვუხსნით, რომ არ შეიძლება ჩვენი პრემიერი, რომელიც ადრე ამბობდა, რომ კონსტიტუციაში ეროვნული ცნობიერების ჩაწერა საშიში რამე მგონიაო, ახლა გამოდის და ეროვნული ცნობიერებას იცავს. ზუსტად ეგრევე გავა არჩევნები და ისევ იმაზე გადავა, ანუ ჩვენ ვეუბნებით, რომ ეგ თუ გინდა, ეგ დღის წესრიგი, აი ეგ რაც ჩამოთვალე, მაგისი თუ გჯერა. 5 წელია გამოუჩდით და ერთხელ არ შეგვიცვლია მაგაზე პოზიცია. ანუ ვინც თანმიმდევრულია, მაშინ იმას მიეციხმა. შენ თუ ნაცები არ მოbrunდეს მაგისი გეშინია, ჩვენ ნაცებთან რანაირი დაპირისპირებაც აგვაქვს, ეგეთი ოცნებას არ აქვს. ოცნებამ გადაარჩინა ვაფშე ნაციონალური მოძრაობა. ამიტომ ანტინაცი თუ ხარ, შენ ჩვენზე ხმის მოცემით დაზღვეული ხარ, იმიტომ რომ არასდროს ჩვენ ნაცებთან გარიგებაში და კოალიციაში არ შევალთ ერთი. და მეორე, შენ თუ მაგ დღის წესრიგზე თანხმები, რატო ირჩევ რაღაცა ჩინურ ვარიანტს, როცა ალტინფო ისედაც არის. Ну, მოკლედ, ოცნება რომ რაღაცა არასწორი თამაში წესები თამაშობს. ყველა მემელი ყველა ხვდება ამას. ოცნება ყველა ფერჩიკია. მოდი ხომ ეძებ რომ აი გაიჩენებაზე რამე ხო და ისო, რომ დაინტერესო. ყველა იმ სოლუშენი მოძებნით იმის მიუხედავად, რომ პარტია. ანუ საერთოდ გადაკეთებით კონდეთ ხარა. ყველა საინტერესოა რამე წინააღმდეგობა თუ გაქვთ თქვენ და პატრიოტთა ალიანს, რაც შეიძლება რომ არ ეთახოვოდეთ ერთ რა თქმა უნდა, ანუ ჩვენ ახლა ცალკე პოლიტიკურ ძალები მიტოვართ, რომ მთელ რიგ რაღაცებში შეიძლება სხვადასხვანაირი ხედვები ქონდეს. და ეგ ნორმალურია. საარჩევნო სიაში გამოქვეყნეთ ეგ საარჩევნო სია ჯერ არ არის გამოქვეყნებული, მაგრამ პრინციპი ეგეთი იქნება, რომ იქნება 50-50-ზე. ანუ პირველი ანუ 5%-იან ბარიერს თუ ლახავ ეგ არის 8 კაცი გამოდის. და მანდ იქნება 4-4 და მე შემდეგი რაც მოყვება იქაც ერთი ჩვენი ერთი მაგათი, ანუ რაღაცა პარიტეტულ სისტემაზე ვარ შეჯერებული და ნუ ეხა რა თქმა უნდა განსხვავებები არის. უბრალოდ მანდ არის ძალიან მარტივი თემა ეხა. ჩვენ ვერ გავაკეთებდით ალეკოელისაშვილი რომ ეხა ლელოს გაუერთიან და ადრე რომ ერთმანეთს აგინებდნენ, ეხა ეგეთ რაღაც ჩვენ ვერ გავაკეთებთ, ანუ ვისთანაც საერთოდ სხვადასხვა პოლუსებზე ვართ, ხო? ეხა იქ ვერ აღმოჩნდებით. მაგრამ აი მაშინ ის დაგვანახე ისიც შეძლებს და ისაკითხები, რადგან შეძლებს შეჯერება ერთმანეთში. Ну, ჩვენ და პატრიოტთა ალიანს გვაქვს რაღაცა საბაზისო თემები. პირველი, საქართველოს არ შეიძლება რომ მოხდეს სხვის ომში, მონაწილეობა არ უნდა მიიღოს და უნდა გადავრჩეთ მაგას. ა მეორე, ნუ განსხვავება ისაა, რომ ისინი ამბობენ, რომ ჩვენ ნეიტრალიტეტი უნდა გავაკეთოთ, ხა ჩვენ ვთქვით, რომ საქართველოს ამ გეოპოლიტიკურ რეალობაში ნეიტრალიტეტს ვერ გააკეთებს, ამიტომ მოგვიწევს რუსებთან დიალოგი, გვინდა არ გვინდა, კაია ცუდია, განცირული ვართ მაგის მიმართულებით და ჯობია ეხავე დავიწყოთ თადარიგის დაჭერა. ა არის რა ეს ძირითადი რაღაცა ღირებულებითი თემები ა რელიგიის მიმართ, ეხა რა ისიც ტარდება მაგაზე დამოკიდებულება, გარე რაღაცა იდეოლოგიური რესურსებში ამთხოვით მაგის მომაკიდა და თუ ისე კითხოს შეიძლება არ წოფილა ჩემი აზრით, რომ ყველაზე ხოლოს მაინც ხელები შეიძლება ხა ლიბერტარიანული პერსპექტივიდან თქვენ მაგსიღმებში არ ჩატვირთ, ისე ობიექტურად ჩვენთან არის იგ რაღაცა განსხვავებები, მაგრამ პოლიტიკურად ყველაზე სწორი და ლოგიკური იყო, რომ თუ შენ არ გაძლევენ შენი პარტიით მონაწილეობის მიღების საშუალებას, ყველაზე ახლოს ვინც არის, ასე ვთქვათ, მეტნაკლებად პოლიტიკურ ველზე, იმასთან უნდა დაალაგდე. პირველი რაც გავაკეთე, ჩვენ ლევან ჩაჩუასთან ქონდა შეთანხმება, მან მოგცა თავისი პარტია და მე უწევ გამოვარდა ქართულოსნება და ეს ლევან ჩაჩუაო, რომელიც მაგ პარტიით წინა არჩევნებზე კენჭს იყრიდაო, მაგ პარტიის თავმჯდომარე არ არის, იმიტომ რომ მაგას რაღაცა ზღაროზები უპოვეთო. Ну, გიჟები არიან ახლა. ახლა იმენ თქვენ არ მიგქონი პოლიტიკური ასე ვთქვათ
მომხრები პატრიკ იტალიანს გავაკეთე რა ვიცი ეს ჩემი წელში ძალიან ბევრი შეხვედრები დაუშვეს რა მაკროეკონომიკურმა გუნდმა თუნდაც ევროპელი სოციალისტები მათი სიმართლეჩნენ პარლამენტში რომელიც აბოლოჯამში ქართული ოცნების რაც განაყოფი დაიჭირა მაგის გარდა ანუ არჩევნებს ბოიკოტი ნახეთ ეგ როგორ თემა იცი ხა მithumetes ხალხთან რომ ერთად რაღაც საერთო ბლოკში ვარ და მონაწილეობას ვიღებთ ჩემ ხრიდან ხა მათი წინაიმის კრიტიკა არაეთიკური იქნება ამიტომ მაგისთვის მე შემოგთავაზებთ რომ მე შემილია მე კვატრიოტ ალიანსის წარმომადგენელს დაგაკავშიროთ მოიწვიეთ და დარწმუნებული ვარ რომ იმასთანაც საინტერესო ინტერვიუ იქნება რელიგიაზე მიდოდა პოდკასტი რა რელიგიაზე რა პოდკასტი მე რაცა საერთოდ გავაკეთე ეხა ოცნებამ შემოიტანა ესეთი ინიციატივა რამდენიმე დღის უკვე რა თქვა რომელიც სავარაუდოდ ჩაიფუშა უნდადაც რომ ქრისტიანობა გამოცხადებინა სახელმწიფო რელიგიად და შეიძლება დამოკიდებულება ამ საკითხებზეც საინტერესო იქნება ჩემი აზრით ნახე მე მაგ საკითხში მიუყვები საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესიის ხაზს. მან მნიშვნელოვანია რა ფორმულირებით განცხადა ეკლესიამ უარი. მან თქვა რომ ჩვენო სხვა ქვეყნების გამოცდილება რო შევისწავლეთო, მაგალითად საბერძნეთის. აი ეს კი ხა ქრისტიანისტვის კარგად ზღერს სა თქმა უნდა, ჩვენთვისაც რო სახელმწიფო რელიგიად გამოცხადა ქრისტიანობა, მაგრამ პრაქტიკაშიო მაგან გააჩნია სახელმწიფოს ეკლესიის საქმეებში ჩარევის ძალიან მაღალი საფრთხე იმ შემთხვევებშიო და ჩვენც მაგას ესე ხელაღებით ვერ ავიღებთ, მithumetes წინას არჩევთ, აი უცებ რაღაცა ორ თვეში გავაკეთოთ, ამიტომ ეგ საფრთხილო საქმეა და ეგ ძალიან ბზული პოზიცია იყო, იმიტომ რომ თუ როდესმე ეგ მოხდება, ეგ არ უნდა მოხდეს რომელიმე პარტიის წინას არჩევნო პიარის ფარგლებში. მე მგონი ეგ აი ხა რასაც ვამბობ, მაგაზე ყველა თანხდება. ხო, ანუ ეგ პოზიტიურად გადაწყდება თუ ნეგატიურად ეგ თემა, ეგ არ შეიძლება რომ მიებას ერთი პარტიის წინასაარჩევნო. ეს ზოგადად ისი არის, მაგრამ ზოგადად გეტყვი. აი იდეალური ხელისუფლების პირობებში. იდეალური ხელისუფლების პირობებში გეტყვი როგორ უყურებ მაგ თემას. მე როგორც იურისტმა მაგალითად ვიცი რომ საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას აქ ხა კონკორდატი გაფორმებული, რომელიც არის კონსტიტუციის თანაბარი ანუ ნორმატიული აქტი იგივე ძალა აქვს, ამიტომ ჩემთვის იმდანაც პრინციპული კი არა, აი მაინდამაინც ხა კონსტიტუციაში ჩაწერ თუ კონკორდატის რაღაცა მოდიფიცირება მოხდება, ჩემთვის თავარია ხო ისე ცნობილი გამოთქმა არის, რომ ეშმაკი იმალება დეტალებში. რა იგულისხმება მაგაში? მაგაზე უნდა ვიდაოთ და მაგი უნდა გავიაროთ, იმიტომ რომ მე მაგალითად ხა ვთვლი რომ მართლმადიდებლობა საქართველოში განსაკუთრებული სტატუსი უნდა ქონდეს. და მაგას აქ თავისი მთელი რიგი წინაპირობები, რომელზეც შეგვიძლია მე რომ დღეს როგორ არის სვაბეში რა არის ესეთი რასაც შეცვლა. დღესაც განსაკუთრებული სტატუსი აქვს და შეიძლება მაგ სტატუსის რაღაცა მიმართულებებით მოდიფიცირება, რომელზე ეხა ძალიან სიღრმეებში მაგას შეცვლას აზრი არ აქვს, მაგრამ ხელშესახები რაღაცა რა მარტო კანონში დაწერო სიტყვები ამაში ნაცნობი იქნება, მაგრამ კონკრეტად არის დაფორმირებული რომ სიტყვაზე გადასახადებისგან თავისუფლდება და ფინანსება აქვს კერძო საკუთრებები და რაღაცა და რამე კიდე პრივილეგია უნდა დაუმართა. აი შენი აზრით რა, რა თორე ეს კანონში ჩაწერილი სახელმწიფო რელიგია, რა შეიძლება ლამაზად ჟღერს უბრალოდ. ნუ ეხა მაგას აკეთებს მაგალითად ქართული ოცნება, რომ ჩვენ ჩავწერთ, რომ მართლმადიდებელ ეკლესიას განსაკუთრებული როლი აქვს საქართველოს ისტორიაში და ნუ კი ფორმულებას ვეთანხმები, მართლა განსაკუთრებული როლი აქვს, უბრალოდ მაგითი იურიდიული შედეგები არ დადგება. ანუ რამე იურიდიულად სხვა მდგომარეობაში არ აღმოჩნდებით, ამიტომ ნუ ეგ როგორც ჩანს ქართულ მოწმებამ აიღო იმის მერე, რაც ეს ინიციატივა ჩაუვარდა, თორემ წინასარჩენოდ მაგარი პიარი გამოვიდოდათ, რა თქმა უნდა, ეგ მაგაზე რო ეკლესია წასულიყო, რახან უარი მიიღეს, მერე გადავიდნენ ამ ფორმულირებაზე. ეკლესიას რაც შეეხება, ეხა მაგალითად მე რაც მაკლია, ეგ არის როგორც მინიმუმ შეიძლება რელიგიის სწავლება არ ხდებოდეს ეკლესიაში, ანუ სკოლებში, თუმცა მაგაზეც პრობლემა არ აქვს, მაგრამ რელიგიის ისტორიას რო ასწავლიდნენ სკოლებში, როგორც საგანს და ბავშვს იმას უხსნიდნენ რა ფუნქციას ასრულებდა ქრისტიანობა და ეხაც რა ფუნქციას ასრულებს საქართველოს არსებობაში. სასკოლო, ასე ვთქვათ, ფარგლებში მე მაგალითად მაგას მივესალმები და ჩემთვის ეგ არის პოზიტიური მოვლენა. და ზოგადად ეკლესიის თემატიკა როგორი რაღაცაა, ძალიან საფრთხილო არის, იმიტომ რომ
მე კი ვარ ახე მრევლის წევრი და აქედან გამომდინარე, ნუ ეკლესიის რაღაც მცირე ნაწილიც ვარ, მაგრამ მართლმადებული ეკლესია არის ძალიან ისეთი ხისტად იერარქიული, სხვანაირად იმართება, ისე არა როგორც დაუშვათ აი ჩვენ ვართ მიჩეული საერო ხალხი, საერო პოლიტიკაში და მან დაი ამ იერარქიის დაცვა ზემოდან, ანუ რა მოდის და როგორ ხედავს უმაღლესი მდელთავრების კრებული იმას, ეხა რა რისი დრო არის, რისი დრო არ არის, მაგას ძალიან ფრთხილად უნდა მიუდგე. ამიტომ იმის მიუხედავად, რომ მე შეიძლება ეხა რაღაცა განცხადებები გავაკეთო, რაც ჩემ პოტენციურ მხარდამჭერებში кайკულებს ჩამიწერს, მე მაგაზე მაინც ვფრთხილობ, იმიტომ რომ ჩემს მართლა მნიშვნელოვანია, ეხა მე მაგაზე რომ ვიპოპულისტო და ქულები ვიწერო და საქმე გავაფუჭო, ეგ არ იქნება სწორი. კან, მოდი გადავიდეთ რასაკეთზე. იმ შემთხვევაში თქვენ პარლამენტში ხდები. ხო. როგორც, ანუ, მოდი რეალურად რო. მოდი ჯერ ვიკითხოთ რა მოლოდინები. ხო, აი მოლოდინები გითხარით. აი რა შემთხვევაში თქვით რო გაგიყალბეს არჩანი. არა, ჯერ ვინ გადაახლოს შენი აზრით ბარიერს. კაი, მოდი ხა მე ჩემ ხედვას წარმოგიდგენ. ნუ, აი ვიცით რო ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა ყველა ვარიანტში ახლოს ბარიერს, ამის პრობლემა არ გააჩნიათ. მე მგონია რომ დანიშნულებზე აი ინტერესს რაღაც მესამე აჭაპუჭო პარტიები არა აი ნახე ქართული ოცნების კვლევა ხო დაიდო მაგათი კვლევით რაც იყო აი ან 5%-ზე იქით იყო თითქმის ყველა ან 5%-ის ზღვარზე თუ გახსოვს ანუ ლელო გახარია ახალი 4.7 ხო ანუ ყველა ეგეთი იყო თან არჩევნებამდე 2-3 თვით ადრე ყველას როგორც წესი ეგ მე ცოტა ემატება ხოლმე და იმასაც თუ გავითვალისწინებთ რა დებილურად ქონდათ გაბერილი თავისი პროცენტები ეხა ქართულ ცნებას ხო მაგდენი პროცენტი რო არ აქვს ეგ ყველა მიცის ეგ პროცენტი რო ქართულ ცნებას რეალობაში აკლდება ეგ პროცენტი ჰაერში კი არ იკარგება ნაწილდება ამაზე ამიტომ ობიექტური რეალობა არის ისეთი რომ უმეტესობა ოპოზიციური პარტიების გადალახავს მაგ ბარიერს შესაბამისად ის იმედი რაც ქართულოსნებას ჰქონდა რომ 5%-იანი მაღალი ბარიერის გამო ბევრი ხმები დაიკარგება და მაგას გადავინაწილებთ და მაგის ხარჯზე გავძვრებით ეგ არ მოხდება და ეგ რატო მოხდება მაგასაც ავხსნე ანუ ვინც პროდასალური ოპოზიციის ესეთი გადანაწილება დაალაგა და ჩემი აზრით ეს ამათი მოფიქრებული არ არის ეგ ცოტა გარედან უფრო ჭკვიანი ხალხის მოფიქრებულია სწორი ბრენდინგი გააკეთა და აგიხსნით როგორ ანუ ა როგორი გამოიყურება ხო არიან ნაცინაცები აი მიშას ფანკლუბი მიშას რო ხო არის ეგ არის მიშა არ გვევასება მარანაცები ეს გვარამია მელია და ჭალებში პროგრესული ნაცები ახალი რო დაირქვეს მოწნება ამბობს რომ ეგენი გადაлахავენ არიან ნაცები არა ვართ მაგრამ პროევროპელები ვართ ლელო მარანაცები არიან და არიან ოცნება ვართ, მაგრამ ოცნება არა ვართ გახარი. ანუ არის ერთი ოცნება. ანუ ერთად სხვა სიტუაცია. ხო, ჩავაკვირდი. მაგრამ ხაპია ეგ. Ну, მე ჯერ ჩვენზე იმიტომ არ ვლაპარაკობ, რომ ჩვენ თავზე ვართ, სუბიექტური დამოკიდებულება გვაქვს ჩვენ თავზე. მოდი ეგ ჯერ ასას ვლაპარაკობ, ეგ არის აი ნეიტრალურად პოლიტოლოგმა როგორც უნდა შეაფასოს. ჩემი აზრით ყველა ეგ გადალახავს. და ეგ ბრენდინგი მაგიტო გაკეთდა. რა აი ნებისმიერი ტიპის, აი ფსიქოტიპის, ვისაც არ უნდა და ოცნებისთვის ხმის მიცემა, აი დაჟე ოცნებისთვის რომ უნდა და ხმის მიცემა, ოღონდ ბიზნესთვის აღარ უნდა და ეგეთისთვისაც კი გახარია არის. ამიტომ ვინც ეგ ბრენდინგი დაალაგა, მართლა ჭკვიანი კაცი იყო. უნდა რეგულირებინა მაგას გამახსოვრე. ბაზარს ეგრო დაერეგულირებია, იქნებოდა წინა არჩევნებზე რაღაცა ქაოსი იყო ეგეთი. ანუ მე მაგალითად ჩვენი იდეოლოგია ერთი განსხვავდება. მე როცა ვხედავ წესრიგს, მე ყოველთვის იქ ვხედავ არქიტექტორს. თქვენ როცა ხედავთ წესრიგს, თქვენ გონიათ რომ ქაოტური პროცესებიდან თავისთავად აღმოცენდა წესრიგი და ეგ ფილოსოფიური განსხვავება ჩვენ ანალიზებში მე აისახება ხოლმე რეალობის. ახლა მოდი გადავიდეთ ჩვენ შეხედულება როგორ არის. გავიგეთ რომ აი ყველა გადავახავთ ფაქტურად ესე მივიღეთ შედეგები. ხო. ანუ მოდი აი ჩემზე ვიტყვი და თქვენზე ვიტყვი რა. ჩვენ ახლა რა დგომარეობა გვაქვს? პატრიოტ ალიანს წინ არჩევნებზე ქონდა 3%. იმატება თქვენ? ჩვენ რა პირდაპირ აი თაქმემო მანდ რაღაც გადაფარვები რა თქმა უნდა ხდება აპრიორი მე მეგრე პირდაპირ პლუს არ ვაკეთებ, მაგრამ მანდო გაითვალისწინოთ რომ ჩვენ რანაირი ელექტორალური ბაზას მობილიზებას მოახდინეთ
ეგ არის ფაქტიურად უნიკალური, იმიტომ რომ მაგალითად ჩვენ ეხლა ამ მომენტში უკვე საქართველოს ყველა უბანზე მინიმუმ ერთი დამკვირვებელი ყავს სამოხალისეო საწესებს. ანუ ადამიანი რომელსაც ფულს არ უხდით, უბრალოდ მოვიდა და მე თქვენ ხმებს დავიცავ. ანუ პარტიული სტრუქტურა ისე გვაქაცყობილი, უბრალოდ მხარდამჭერი კი არა, აი აქტივისტი რასაც ქვია, რომელიც ამბობს რომ მე შენს გამო ჩემ ცხოვრების ერთ დღეს დავთმობ, მოვალ და დამკვირვებლად ვიქნები. ეგ უკვე თითო კაცი ყველგან გვაქვს და ეხა მეორე წრეზე მივდივართ. Ну, ცუდ ვარიანტში გათვლილი გვაქვს რომ თითო უბანზე, ну, ყველაზე ცუდი სიტუაცია გვექნება ეთნიკურად უმცირესობები, სადაც არიან, მან ძალიან ჭირს რა. ენაც არის ბარიერიც არის, ჩართულები არ არიან ქართული პოლიტიკის თემებში, სხვათა შორის აი აზერბაიჯანული მოსახლეობა სადაც არის. მაგაზე დიდ გავლენას ახდენს ბაქოს პოზიცია და მთავრობასთან მე ვაჭრობენ ხოლმე რომ თუ გინდა რომ მან გაუშვათ რომ ოცნებას მიცეხმა რაღაცებში ჩაიჭოჭე და ნუ მან მთელი უბედურება მარა აი მაგ რეგიონების გარდა ჩვენ რასაც უყურებთ ანუ რაღაც რამდენია 3500 თუ 600 რაღაცა ნუ თითო უბანზე მინიმუმ ორი კაცი გვეყოლება, თუ მეტი გამოვიდა ვაფშე მაგარი არის რა. და რა შემთხვევაში ჩათვლით გაყალბებულად? აა ყველა შემთხვევაში, იმიტომ რომ აი ნახე მარტივი პრინციპი არის. ას შევნებო ყალბება ყოველთვის. მაგრამ მაგის მიუხედავად ჩვენ რო შევალთ, შევალთ იქ. აი პროცენტი არ მომეწონა და გარეთ გავარ და არა. ჩვენ იმისთვის ვურჯით რომ პარლამენტში შევიდეთ. და ვიცით რანაირი თამაშის წესები აქვს, ვიცით რომ გაყალდება, უბრალოდ მაგ გაყალბების პროცენტი რამდენია? რამდენია? ეგ არის ცოტა გადაჭარბებული. აი, და სამ კიდე თავისი ლეველები რა, რა დონეზე გაყალბა. აი, მაგალითად ეხლა ვენესუელის მაგალითით რო გაყალბეს რაღაც 40% ეგონდა, გადაუცვან ხალხი და 60 დაწერონ ესე რაღაც. უბრალოდ ეგ საერთოდ სხვა მასშტაბის გაყალბებაა და მეორე საკითხი კიდე გაყალბებაც სასაცილოდ ეხლა ძირითადად მოიხსენიებენ. ეს მოსყიდვა რაღაც მოდი აი ეგეთ რაღაცა ვთქვა რა მე ხლა არ ვეხები რა რაღაცა ისე არჩევნებამდე რომ ვიღაცა სუსი მიადგა და შენ ვიცი რომ იმას ხმას აძლევ და პირადობა დამიტოვე და არჩევნების მერე მოგცემ რომ საერთოდ არ მივიდეს და ხმა არ მიცეს ეგეთ რაღაცეებზე ვიღაცებს რო ეუბნებიან რომ ეხა მოგიხსნი მას სოციალურს და რა მაგ ეგეც გაყალბება და ეგ უკვე მიდის მაგრამ მაგაზე ეხა არ საუბრობ აი უშუალოდ არჩევნების დღეს მივიდა ადამიანი ჩააგდო ბიულეტენი და აი მან რა მასშტაბის გაყალბება შეიძლება მოდი მაგაზე ვილაპარაკოთ რა მე ვისაუბრე ბევრ ადამიანთან მაგ თემაზე სხვადასხვა პოლიტიკური პარტიებიდან მათ შორის თქვენებსაც ვკითხე რა აი თქვენი გამოცდილება როგორია? ადრე ჩვენს მე მაგალითად მონაწილეობა მაქვს მიღებული დამკვირვებლად არჩევნებში, მაინტერესებდა რა და საერთო შეჯამება არის ეგეთი, რომ 2-დან 3%-ამდე შეიძლება მოკპარონ, ეგ არის როგორი გაბერულილი, იცი? აი მაგის მეტი უბრალოდ არ გამოდის, იმიტომ რომ ისიც რეგიონებში სადაც ხო აი დამკვირვებელი სადაც არ აკავს და შეიძლება რომ პირობითად აი მარტო ნაცი და კოცი ამოვიდა შენი ბიულეტენები და დათურსა შეთანხმდა რომ მოდი ისენი ფეხზე დავიკიდოთ და მაგათი ხმები გავიღოთ ეგეთი რაღაცები ხდება კი აა თუ გავითვალისწინებთ კიდე აი ნუ დადასტურებული არ არის მაგრამ მაღალი ალბათობა კიდე ეგეთ სქემის რომ ნუ თუ იუსტიციის სამინისტრომ დაბეჭდა ყალბი პირადობები ერთ კაცზე დაუშვათ 40 წალი და ეს ადამიანი მერე ერთი რაიონის ყველა იმაში მივა სხვადასხვა სახელი და გვარით იქ უკვე წინასწარ ჩაწერილია და მაგრამ ეგეც არის ლიმიტირებული რა ეხლა მაგის იმედზე ვერ იქნები და მე ყო ჩემ მამოჩეობს ყოველთვის ვეუბნები რომ ხალხო ეგ გაყალბება რა თქმა უნდა იქნება მაგრამ თქვენ თუ კონსერვატორები გჭირდებათ პარლამენტში იმდენი უნდა მოხვიდეთ რომ ეგ 1-2% აქეთ იქით ფეხზე უნდა გვეკიდოს და თუ მაგდენი ვერ მოვალთ მე იმის ყურელს კი არ დავიწყებ რომ აი მე დედა ხალხო გამიყალბებს მე ვიტყვი რომ ეს გაყალბება კი ეს არის თამაშის წესები მაგრამ თქვენ საკმარისად რომ თუ გჭირდებათ ჩვენი ისა უნდა მეტი მოსულიყავით, ესე იგი, ну, რავი, არ გჭირდებათ რა. შეიძლება შეგვიდეთ რეალურად არ განიხილავთ მოგვარიანს. მაგრამ არა, ხო, მაგას ეგ გაყალბების ეგ. მე ეგ ეხა მათემატიკა რაც ამაკ ბარიერს რო ზუსტად ვлахავთ, ეგ ვიცი, სუფთა მათემატიკურად, რა, აი რაც გითხარით ხა, მარტო პატრიოტალიანს წინაზე ქონდა 3%.
ჩვენ ახლა რა ის გამოვიარეთ, რანაირი პარტიული სტრუქტურაც აქვს, რანაირი ჩართულობაც არის და რანაირი აქციებიც აქვს აქამდე გაკეთებული და რანაირი ქსელიც აქვს გაწყობილი, ხო? სულ თა მათემატიკურად ბარიერის გადალახვის პრობლემა მან და არ იქნება. ჩემთვის მნიშვნელოვანია რა რაოდენობა შევალთ, იმიტომ რომ ეგ რაოდენობა რატო არის მნიშვნელოვანი? მე ვიცი, რომ ქართული ოცნება ვერ დადებს იმ შედეგებს, რასაც ამბობს. და აქ წავა ძალიან ესეთი ძიმე სიტუაცია, ხო? თუ კონსერვატორები შედიან იმ რაოდენობით, რომ ჩვენ გარეშე გადაწყვეტილების მიღება არ შეიძლება, მაშინ მე შემეძლება, რომ ის პოლიტიკები, რომლის შესვლაც მე მინდა, გავატარო. იქ გვენდეს ჩვენ რა პოლიტიკები არის. ვისთან თანამშრომლობთ და ფაქტია ქართულოცნებასთან, იმიტომ რომ ნუ ნაცებთან, არ ნაცებთან ჩვენ ხა ვერ დავლაგდებით, ეგ ისედაც გასაგებია. ხო. აი ეს არის ნაცები, აი როგორ თემა იცი? ახლა ეს ძინას უნდა გაძლებს. აი ესე რომ მოგატრე. შეიძლება დაგეც ეს სიტუაცია. არ ანუ ეგ დაახლოებით როგორ რაღაც მეკითხები, იცი? ა აი 20 რომელი წელსია 31 თუ 14, ნუ გერმანია, ბუნდესტაგია და რაღაცა ნაცისტების პარტია არის და კომუნისტების პარტია და ნაცისტებს ხო აქვს რომ ესენი უნდა დახოცონ და იმათაც ესენი მტრებად მიაჩნიათ და ეხლა რა უთხრა რომ არა ნუ აი ნაცებს ხო ჩვენ დახოცო უნდათ, იმიტომ რომ ნუ ეხლა აი კოლექტიური სლავა არა პირდაპირ ეხლა ფიზიკურ განადგურებს მუქარების მოძრაობა ფეხსეპიდი ეხლა ჩვენ სხვებისგან განსხვავებით იდეაში ძალადობას არ გმობთ და ვიღაცა ჩვენთან ეგრე მოვა აგრესიულად კიდე ვინ როგორ წავა მაგას ნახავთ, მაგრამ ისე ნუ იქიდან მოდის ხოლმე ეგეთები და ეგ ფეხსეკვიდი, ამიტომ სცენარი სადღაც უცებ ნაცები გამოსწორდნენ და кайსკეთება დაიწყეს ეგ ფეხზე დაიკიდე. ნაცები გამოსწორება დაგუყურებთ, მაგრამ ხერაც როგორ შეხედე რომ პრაგმატულად სჭირდებათ მასაც რა იქ. მოკლედ ერთი ვარიანტია. ჩვენი დეკლარირებული პოზიცია, რომელიც არ შეიცვლება, არის რომ ჩვენ ნაციონალურ მოძრაობასთან თანამშრომლობას არ განვიხილავთ. ეგ არის პოლიტიკური სვლა არ არის. ეგ არა, ეგ ზუსტად პოლიტიკური სვლა არის, იმიტომ რომ მე ზუსტად ვიცი ვიმყავს მე ელექტორატი. ჩემმა ელექტორატმა ძალიან კაფიოთ იცის, რომ მე შეიძლება ესე გავიტანო ჩემი პოლიტიკა, ესე გავიტანო, მაგრამ მე რა მომენტშიც მაგნაბიჯის გადავდგოთ ქერას თქვი, მე ელექტორატი აღარ მეყოლება. ეგეთი ხალხი მიჭერს მხარს და მეც ეგრე ვაზროვნებ, იმიტომ რომ მაგ რაღაცა შეხედულებები მტრად თვლი მაგ ხალხს. ესე შეხედო რომ შენ უკრავ ნაცებს კოალიციაზე. ნაცები გეხმარებიან შენ, აი შენ გეუბნები, შენ იყავი პრემიერ-მინისტრი რობიტად. და ჩვენ მაგ ლიბი კონცეფს არა შეეკრა, შენ ანუ იმდენად დიდ თამასა არის ყველა, რომ აი რაღაც ნახევარ-ნახევარს გავხო და პრემიერ-მინისტრი პლუს შენ. არა. აი ეგეთი ოფერი საჯაროთაც რომ მოვიდეს, მე მირჩენე ვაფშე პარლამენტში არ ვიყო, ვიდრე ნაცებთან ერთად პრემიერი ვიყო ეხავე ვამბო. ანუ ყველა ვარიანტი ცალსახად გამიხდება. ყველა ვარიანტი, ნახე, მანდ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა რა. მე ეს 5 წელი რაღაც იდეოლოგიას რო ვატარებდი, მე ვამბობდი რომ საქართველოს ყავს მტრები, ამ მტრებისგან ყავს გადასარჩენ ქვეყანა. მე რო ეხა ხვალე ერი ვინც არის იმას შევეკრა, ესე იგი ვაფირისტობდი. აი თქვენ მაგალითად ხო ხართ გირჩი, თქვენ შეიძლება ბევრ ხალხთან ითანამშრომლოთ, მაგრამ ხვალე რო ნახო რომ გირჩი კომუნისტურ პარტიასთან ერთად გაერთიანდა, მე ვიტყვი რომ ამათ ლიბერტარიანებს უღალატეს, ხო? რის გამო გაერთიანდა? აი მაგასაც ვაფშე არ მაინტერესებს ხო რის გამო? მაშინ შეიძლება თქვენთვის არ არის, თქვენთვის არ არის, ჩემთვის არის. ეს გამორიცხავს იმას, რომ მე არ გამაჩნია ჩემი პოლიტიკური მიზანი, რომლის გამოც მე მოვედი პოლიტიკაში. რაღაც მიღწევის, რაღაც აი ჩემი მიზანი რაც მინდა შეეცო ეს ტიჭკა მომიშნო რა, ჩემი სტუდუბისტში. ხო, მაგის ის ხო, ტუდუბისტში ტიჭკა მომიშეს გავაკეთე, მაგის საშუალება აღარ მეძლევა რა, იმიტომ მე თუ სწორად აი პრივატიზაცია არის ჩვენი მაგალითად მიზანი რაღაც სამართლებრივად. თუ ამაზე როდაც კომუნისტი მოდელა მეუბნება რომ დაუპირველეს ახლა. ესე კომუნისტიც არ ყოფილა. ხო, ესე ჯერ კომუნისტი არ ყოფილა, მაგრამ ჯერ იგიტან ეგეთ შეთავაზებს რომ ამაზე მოვიდნენ წარმოგვიდგენელი არის მაგას ახლა. მოდი აი მარტივად დავხსნი რა. მე მაგ ამოცანა საქართველოს პოლიტიკური დღის წესრიგი მივატრიალო რაღაც მიმართულებით. აი იდეოლოგიური ეს ამაკ. ჩემი მუშაობით ამ 5 წლის მანძილზე როგორც მინიმუმ რა მოახერხე იცი, რომ მართველი პარტია მესიჯ ბოქსის დონეზე გადმოვაპორტირე ჩემს.
იმან კი მე რა ჩემი დახუვა ცადა და მართლა პრობლემებს მიქმნის. მარა ობიექტურად როგორც მინიმუმ ლაპარაკი კეთება არა, კეთება ვიცი რა არაფერს, მარა ჩემი message box-ით რო დაიწყო უკვე პოლიტიკურ mainstream-ში ერთმანეთთან დაპირისპირება, ეგ ჩემთვის უკვე გამარჯვება არის. შემდეგი ჩემი სულა აუცილებელი არის, რომ აა გასაგებია, ესე იგი თქვენ დამეთანხმეთ, ხო, რომ აი მაგალითად იდენტობის პოლიტიკა ასაკრძალია. მე რო შევალ პარლამენტში. ჩემი ამოცანა იქნება ძალიან მარტივი. თქვენი წინასაარჩევნო დაპირებაც ხო იგი ხო? ვიღებთ ახლა კანონს. აა კანონს არ იღებთ? გადაგდება დაუწყეთ ხალხს. გასაგებია, მაშინ ჩვენ სხვა კანონებს არ მივცევთ ხმას. ანუ მე შემეძლება რომ რაღაცა რაც ჩემთვის იმ მომენტში ნაკლებად მნიშვნელოვანი იქნება, მაგალითად, ქართულ ოცნებას უნდა ვიღაცა აი ეკონომიკის მინისტრის დანიშნა. მე ვიცი რომ ეკონომიკის მინისტრს მე ვერ დავნიშნა. მაგრამ ჩემი ხმები ჭირდება. მე შემიძლია რომ აი ეს კანონი დაუშვათ განათლების შესახებ. როგორც მე მიმაჩნია სწორად რომ განათლებაში ეს ეროვნული თემების ინტეგრაცია უნდა მოხდეს და დასავლური NGO-ები, რომელზეც ეგენი თვითონ ამბობენ რომ ეგენიო დასავლეთის აგენტები არიან და ბავშვებს რყნიანო, თვითონ ხო ამბობენ. მე ვეთქვი რომ კაი მოდი მაშინ შენ თვითონ თუ ამბობ რომ ეგენი ბავშვებს რყნიან და დასავლეთის აგენტები არიან და გადატრიალებას აკეთებენ, მოდი ეგენი მაშინ სკოლაში აღარ შეუშვათ და ეროვნული დღის წესრიგი ვასწავლოთ ბავშვებს. მაგაში თუ გამიცვლი, მე შენ მაგ მინისტრის არჩევაში დაგეხმარები, შენ ამ კანონს დაუჭერ ხარს. ანუ ეგ არის ჩემი პრაგმატული ლოგიკა, ანუ მე ეხა ამოცანა მაქვს რომ რიტორიკის დონეზე ხო გადმოვაპორტილი ქართული იგივე რომ შეძლო ნაციონალურთან ზუსტად იგივე მაგას გამორიცხავ შენ და რომ მარტო შენ დაქოცნება თუ ხარ მაგ შემთხვევაში შენ მე ნაციონალებს ხო პრემიერმინისტრი დაანიშნო და ეგ ძალოს ხონდეს ყველაფერზე წამო თუ შენ იმდენად მეც ხო ქართულ ოცნებას ну ай иначе не угребелия да разнацвечи а ну реально залогдавас шеецида разнац канжан министрис постчи хндаца изи упро матео национальный прогресс поргалибдебиан да тамашгаре дактово ეგ схваташორის ай თქვენ რატომღაც გონიათ რომ მე ესე რაც მოგიყევთ ხა ეგ არის ჩემთვის ყველაზე შესაძლო სცენარი არა მე მაგალითად გონია რომ ქართულს ნახმები თუ დააკლდა პირველ რიგში ჩვენთან დალაგებას არ დაიწყებს პირველ რიგში ჩემი პირველია ესეთი თუ გინდა ჩათვალეთ პროგნოზი არის რომ ჩვენ როი არა ლელო არის ყველაზე იდეალური ვარიანტი მაგისთვის და ლელოსთან ეგენი ყველაზე მარტივად დაალაგდებიან იმიტომ რომ უცებ აი ეხა ხო ნაცები არიან ლელო მე რა ოცნება იყოს რომ ესენი ნოცები აღარ არის ამიტომ ჩემი არგუმენტი ეხა რა ეგ ჩემი არგუმენტი რატო არის გეტყვი რატო არის ჩემი არგუმენტი თქვენ თავა რაღაცას არ ითვალისწინებთ. ნებისმიერი პოლიტიკური ძალის არსებობას განსაზღვრავს არა პარლამენტის მანდატი, არა თუნდაც რეგისტრაცია საჯარო რეესტრში. ჩვენ ხო რეგისტრაცია არა გვაქვს, მაგრამ პარტია ვარსებობთ მაინც. ერთადერთი და მთავარი კრიტერიუმი პარტიის არსებობის არის ის ელექტორალური ბაზა, რომელიც მას მხარს უჭერს. ანუ შენ ყავს ხალხი, ანუ მოსახლეობის რაღაცა ნაწილი, რომელიც ამბობს, რომ შენ მე რაც მინდა იმას აჟღერე. მაშინ არსებობ როგორც პარტია. როგორც კი შენ აკეთებ რაღაცა ისეთს, რაც იმ ხალხისთვის ფუნდამენტურად მიუღებელია, რაც არ უნდა პოლიტიკური რაღაცა რაციონალი ჩართო, ახსნა რო ახა პოლიტიკა კომპრომისების ხელოვნება, ეს რაღაც, აი, ჩვეულებრივ ტიპს ეგ მაგრად კიდია. ეგოისტურია. ანუ შენ ძახი. ეგ რეალისტურია. ნახე, აი, შენ არ მომისმენ, მოდი რა დავასრულებ. აი, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეგ საქართველოს პოლიტიკაში ყველას ეგეშლება რა. ოცნებას ეგ შეეშალა. ვაფშე ნაცებს ეგ, ვაფშე ყველას ეგეშლება რა. ხალხს გამოართმენ ხოლმე ლეგიტიმაციას და აი, როგორც კი ამ პარლამენტარის კამში ჩაჯდება ეგრევე წარმოედგენს, რომ აი თვითონ არის რაღაც აღმატებული არსება, რაღაც კოსმოსთან ლაპარაკობს. გაიგეთ, ამ ხალხმა კი მიცა ლეგიტიმაცია, მაგრამ ეხა ამის სიბრძნე სხვა რამეს ითხოვს. ეგრე კი არ შეიძლება კაცო. ხალხთან რომ მიხვედი და პატივცემულო აი შენ ხო ეს გინდა, მოდი მაგაზე ხელს ვართმევთ და მე რო იქ გავალ, მაგას ვიბაზრებ რა. ეგ როგორი მაწყობს, არ მაწყობს, აი მაგაზე ხო მაძლევ მე ლეგიტიმაციას. ეგ არის ჩვენი ოფერი რა. მე ხალხი ეხლა ყველა ვინც გვერდში მიდგას, აი რო უნდა მივიდეს და ჩემი ხმები დაიცვას. ეგენი მოდიან ჩემთან ერთი კონკრეტული შეთანხმებით. თქვენ თუ ნაცებს გაურიგდებით, თქვენ ჩვენიანები არ ახართ. ამიტომ მე რო ეგ გავაკეთო, ესე იგი გადავაგდე ის ადამიანი. ამიტომ ყველა ფეხზე უნდა დაიკიდო
მარტო უნდა მიყვე იმ ხალხს, რომელიც შენ პოლიტიკურ ლეგიტიმაციას გაძლევს. როგორც კი შენ მაგ ჩვეულებრივ ხალხს გადააგდე, დარხეული გაქვს. აი, ოცნებამ რა გააკეთა, მოდი მაგის მაგალითზე ავხსნი, აი, ერთი წამი მინდა და ავხსნი რა. ოცნება მოვიდა როგორ? აი, მე დავრბოდი 2012 წელს, ოცნება მოსული. კი. და აი, ნაცებს დავასრულებ და მოვიდა რა და მოვიგეთ რა. და გამოვიდნენ და ეხლა ხალხო, მე მესმის რომ დაგპირდით, რომ ნაცებს დავასრულებთ, მაგრამ ეხლა ბრძენმა ბიზინამ და დასავლეთმა მოილაპარაკეს და თქვენ კი ვერ ხვდებით. მაგრამ ნაცებს ეხლა ვეღარ დავასრულებთ, ეგრეა საჭირო. და მე გადამაგდის. და მე კაცო, დემოკრატია როგორი რაღაცა იცი? ვიღაცა ტიპს ვირჩევ, რომ აი ეს ბოთლი გადადოს აქედან აქ. და რო შედის პარლამენტში და მეუბნება, რომ ამ ბოთლის აქედან გადასადებად კი ამირჩიე, მაგრამ ეხლა ჩემმა სიბრძნემ მიკარნახარო აქეთ უნდა გადავდოთ. მე ვაფშე ფეხზე მკიდია, კაცო, მაგისი რაციონალური ახსნები. შენ მე გადამაგდე და აღარ მოყვები. ამიტომ ეხლა მივდივარ დასკვნამდე რა. ჩვენ ხალხს რასაც ხო ვეუბნებით, მაგ ფარგლებს იქით არ გავალთ. მაგან შეიძლება მე როგორც პოლიტიკური პარტია დამაზიანოს, მაგრამ მე ჯობია მაგან დამაზიანოს, ვიდრე ამ ხალხმა ზურგი მაქციოს. ეგ არის ჩემი ლოგიკა. აი მოდი მე ვიტყვი რა, ეხლა ზოგადად თქვენ მას დავკეთეთ ამ პონტას. არ მგონია რომ შენი ამოჩეული მარტო იმიტომ გაზოდეს ხალხს, რომ ნაცისტებს დაელაპარაკო. ნახე, თქვენ ძალიან ისეთი ისკოთ რა, კაფიო დამოკიდებულა თუნდაც რელიგიაზე, თუნდაც რუსეთთან ურთიერთობაზე და ძალიან უფრო მნიშვნელოვანი საკითხები გაქვთ და დაპირებები, ვიდრე ნაცისტებთან არ შეკრა. ამ შემთხვევაში შენ იქცევ ახლა ეგოისტურად, რომ ამ საკითხებს მოგვარებას გვერდზე გადავდებო, იმიტომ რომ ჩემი ნდობის საკითხი ჭუპეში არ დავაყენო და ნაცისტებს არ შევეკრებიო. და რეალურად შეგიძლია რომ ეს ყველაფერი აუსრულო მოსახლეობას, რომელიც რეალურად მაგიდობიჭეს ხარს. არ შეგიძლია. რატო არ შეგიძლია ეცე? ეხა მე რა მოყვე, ეგ მარტო მე კი არ ვიცი. ეგ იცის ყველა. და რა მომენტშიც მე რო ეგ ნაბიჯი გადავდგა. და აი ჩემ აი ჩვეულებრივი მხარდამჭერება, რომელიც ეხა რაღაც 30-30 ლარ საწევო სკრიბავენ და პარტიას და ტელევიზიას ინახავენ. აი მაგ ხალხმა თუ ჩათვალო რომ მე ჩათლახობა გავაკეთე, მეორე დღესვე მე ეგ ხალხი კი არ მაქცევს მარტო ზურგს. არანაირი წონა მე არც იმ პარლამენტში აღარ მექნება. ნაი ნახე, მე მაგალითად აი როგორ ის ამაქ ისი? მე რო პარლამენტში შევალ და აი ამ ყველაფრის მიყოლას დავიწყებ, რაღაცა მომენტში იქან დაპირისპირება რომ მომივიდეს, ან ვინმე რომ გადამაგდოს. მე შემეძლება ხალხს უთხრა, ხალხო გამოდით. ჩვენი პოზიცია დასაცავად, ის ხალხი გამოდა. რა მომენტშიც მე მაგ ხალხს გადავაგდებ, ვიქნები უბრალოდ აი ალეკოელისაშვილივით რა. შევიდა ერთი ტიპი იჯდა იქ პარლამენტში, რაღაცას ბაზრობდა, მაგრამ ყველას ეკიდა. მოდი ობიექტურად თქვა და ხალხის მხარდაჭერას თუ კარგავ, დანარჩენი არაფერს აზრი არ აქვს. ეგ არის აი ძველი რომი და საბერძნეთი რო იქიდან მოყოლებული დღემდე პოლიტიკის აი ფუნდამენტი არის ეგ. დანარჩენი ყველაფერი არის სინამდვილეში ბოლი. მე ჯერა ეხა შემთხვევით სულ ძალიან პრაგმატული. ო დანარჩენი ყოვით ამსაკითხს რა, სხვა რაღაცებიც დაგვაქვს. იმენა იმდენი ვიჩალიჩეთ რომ რაღაცნაირად ნაცებთან დავლაგებული ყავი ვერ გავიგე რა ხდებან. რატო ვერულოთ ამ ნაცებზე ესე? ეს საერთოდ არ ნერვიულობს. მე მაინტერესებს ის საკითხები რომლებიც ჩვენთვის მნიშვნელოვანია. მოდი მაშინ იდეოლოგიაზე ვიყავით. შემდეგ პარლამენტში რო ვინ გვეყოლება მოკავშირედ რეალურად და ვისთან შეძლებთ რაღაცნაირად თანამშრომლობას რა? თუ გირჩი შევა პარლამენტში, ჩვენ დამოკიდებულება გირჩთან იქნება შემდეგი რაღაც. მაგალითად, გირჩი რომ ამბობდა რომ გენდერის ნება ყველა კანონიდან ამოიღოთო, ორივე ხელით მიცემთ მაგას, ჩვენ შევიტანთ ეგეთ კანონებს, მაგ თემაზე შეგვიძლია რომ ვითანამშრომლოთ. იარაღის ტარების თემაზე ბევრად რო შესამსუბუქებელია კანონმდებლობა სასროლეთები რო გასახსნელია და ზოგადად იარაღის კულტურა ქართველი კაცისთვის რო მნიშვნელოვანია და ღირსების დაბრუნება ხალხისთვის მათ შორის მაგით იწყება. მივყვეთ ხო? სასამართლოზე მაგალითად ჩემი შეხედულება ეგეთი არის რომ ჩემი გამოსავალი როგორია სასამართლოზე რო იცოდეთ რა. ჩემთვის ხო აი ნაცები და მიშა უკიდურესი მტერი არის, მაგრამ მე რასაც გავაკეთებდი, რასაც გავაკეთებდი, აი მე რო შემეძლოს, აი ოცნების ნაირი ლეგიტიმაცია რომ მქონდეს, რაც მაგათ
2012-ში ქონდათ, აი რა მიქარა ბიძინა. მიშამ პატრულზე რაც გააკეთა, ყველა რო გაუშვა და ნოლიდან დააკომპლექტა, ეგ უნდა გააკეთდეს სასამართლოს. აი ვაფშე ყველა რა გაუშვა. სასამართლოს ეგ პრობლემაა, იმიტომ რომ ეს გაუშვებ და დააკომპლექტებო სხვისაც და შენსაც დანიშნავ, ის იქნება მუდმივად მე შენი. გავიგე, მაგრამ თქვენი წარმოდგენა რო არსებობს რაღაცა ჯადოსნური მექანიზმი, სადაც სასამართლო არ სრულიად დამოუკიდებელი იქნება, მე მაგალითად თვლი რომ ეგ არის ილუზია. სრულიადსა და არ დამოუკიდებელი შორის მოარიდი. არის განსხვავება, მაგრამ მე ხა როგორც ძლიერი სახელმწიფოს მოდელის მომხრე, სადაც მე მაგალითად ცენტრალიზაციის მომხრე ვარ, მე ვარ ძლიერი სახელმწიფო მოდელის მომხრე. მე თვლი რომ საპარლამენტო რესპუბლიკიდან ისევ საპრეზიდენტოს მოდელზე უნდა დაბრუნდეთ, ხო? მე ვთვლი რომ სახელმწიფო კი უნდა დანიშნოს მოსამართლეები, უნდა კონდეს იუსტიციის სამინისტროს მაგის მექანიზმები. მე არა ვარ რაღაც სრულად არჩევითი სასამართლოს მომხრე, იმიტომ რომ მარტივ მაგალითს გეტყვით რა, თქვენ თუ გონიათ რომ არჩევითი სასამართლო მაგ ნეპოტიზმის და კერძოების პრობლემას მოგვარებს, სინამდვილეში რა მოხდება რეალობაში რა? აი სადღაც გეტყვი, სადღაც რაიონში, სადაც ერთი ვიღაცა ოცნების ფეოდალია, ანუ ერთი საწარმოა, ეს ტიპი მომჯდარია, ყველა ნაკიდი ყავს, ის თავის ბიძაშვილს დააყენებს მერე მოსამართლედ და ის ტიპი, იმ ტიპის რეგიონალური ფეოდალიზმი გაძლიერდება მაგით. ანუ იქ ვანოპაპა კი არ გახდება მომრიგებელი მოსამართლე, იქ აი ეს ფეოდალი რო არის, მერიც რო მაგის ბიძაშვილია, ისიც რო ისიც ეხა პლუს მოსამართლეც მაგის იქნება. ამიტომ მე მაგ პრობლემის მოგვარება ცენტრალიზებული ხელისუფლების ხისტი ჩარევით უფრო რეალური მიმაჩნია, ვიდრე მაგის არჩევითი მოსამართლეების. თუმცა თელ რიგ შემთხვევებში, აი ნაფიცი მსაჯულების ინსტიტუტს, რომელიც აი ამ მოსამართლის ასე ვთქვათ დუბლირება იქნება, რატო ვემხრობი გეტყვი? იმიტომ რომ ნაფიც მსაჯულები რაღაც იურიდიულ დეტალებში კი არ შედიან, ეს კომპეტენციაც არა აქვთ. უბრალოდ აი მოусმენენ და მე მგონია რომ ეს ან დამნაშავეა, ან არ არის დამნაშავე. ის დამნაშავეა, მაგის კანონი დაარღვია, მაგრამ მორალურად სწორი პოზიციაა ჩემი. Ну, მანდ მორალური განჯის უფლება დიდად არ აქვს ნაფიც მსაჯულებს ეკითხები. ნაფიც მსაჯულებს ვერდიქტი გამოაქვს. ნაფიც მსაჯულებს ეკითხები, რომ ამან კანონი დაარღვია თუ არ დაარღვია. ანუ ნაფიც მსაჯულებს არ შეუძლიათ როგორი გადაწყვეტილების გამოტანა, იცი? ამან დაარღვია, მაგრამ დასარღვევი იყო მაგის დედაცვატი. ეგეთ რაღაცას ვერ დაწერენ ხა. შეიძლება ფილმებში ეგეთი სიუჟეტები არის, მაგრამ მე როგორც იურისტი გეუბნები რომ არა. მაგრამ იტყვისო არ დაუ. Ну, кай, მაგ დეტალებში არ შევიდეს. და მაინც მაისა ხა ნაფიც მსაჯულებს. და მოკლედ ნაფიც მსაჯულების თემაზე შეგვიძლია ვისაუბროთ, სრულად არჩევით სამართლოს შემთხვევაში არ ვეთანხმებით. რაც შეეხება პრივატიზაციას. პრივატიზაციის შემთხვევაში მანდაც ზუსტად მსგავსი არგუმენტი მაქვს, იმიტომ რომ თქვენ შეგიძლიათ წახვიდეთ ორი ვარიანტი არის. ერთი არის, რომ აი რაღაცა პრივატიზაციას ვახდეთ და მანდაც იყიდიან ახლა ვინც ახლა მდიდარი არის, ის კიდევ უფრო მეტად გამდიდრდება, მოაჯდება. თქვენ თუ აპირებთ უბრალოდ რაღაცა ვაუჩერებით დაურიგოთ ამ ხალხს და ეს დოლარი გადაანაწილოთ, მე მახსოვს რომ ეგეთი გამოცდილება ერთხელ ჩვენ უკვე ჰქონდა საბჭოთა კავშირში და ისშალა და მაგ გასაოცარი პროცესის შედეგად აღმოჩნდა რომ უცნაური გარემოება, მაგრამ მაინდამაინც ვინც ამ ხედრიონთან ან ხელისუფლებასთან ვიც იყო, იმან დაითრია აქტივები და რატო გგონიათ რომ ეხლა ანუ ნახე ანუ შენ არგუმენტი არის ძალიან ხშირი რა რომ არასდროს გადაანაწილდა მაშინ და მაშ სანდრო ყავდა სტუდიაში და ეგრე უთხარი რომ ხალხს შეიძლება დიდი მაგალითი მოყავს. ესეთი რამე თქვა და მაინტერესებს შენი აზრიც რო. ანუ მაგ პერიოდში არც პოლიცია არ იყო, პოლიცია არც სასამართლო არ იყო სასამართლო და აი მაშინ ყველაფერი გავაუქმოთ იმ ლოგიკით რომ მაშინ არ მუშაობს. და თქვენ ხო იმას იძახით რომ ეხლა სასამართლო სასამართლო არ არის და პოლიცია არ არის. არ არის ხო უნდა შეძლებს. ხო და ნახეთ აი ანუ გვაქ ერთი ცუდი მაგალითი, როცა სულად გადანაწილდა. ხო, მაგრამ შინაც ხომ უნდა შეიძლება. ეხლაც ამბობთ, რომ ეხლაც სპეციალად ვერ გადანაწილდება, ანუ თქვენ გაქვთ რაღაცა იდეალისტური მოდელი, როცა ყველაფერი კარგად იქნება და მგელი და კარგად ეხლაც მოძრაობს. მერე იქნება, ამიტომ ტიპის საკუთრება, რაღაც ტიპის საკუთრება. კერძო ადამიანის ხელში უფრო ეფექტურად მუშაობს, ეს აი რაღაც ესე რომ შევხედე. გაჩნდა სახელმწიფო ხელში ყველა რაღაც მიწა. ხო, მიწა რო სახელმწიფომ დაამუშავოს, ეს უფრო ეფექტური იქნება თუ? მაგრამ მაგ კითხვაზე
სინამდვილეში ობიექტურ რეალობაში ცალსახა ერთი პასუხი არ არსებობს, იმიტომ რომ არის სფეროები, სადაც სახელმწიფო უფრო ეფექტური, არის სფეროები, სადაც კერძო ინვესტორი უფრო მოგებაზე ორიენტირებული არასდროს არ არის. შესაძლოა ვერ იქნება კარგი ბიზნესმენი. მაი, მოდი მაგალითად მე მოვიყვან ამერიკის შეერთებული შტატების მაგალითს, ან თქვენთვის ალბათ ყველაზე ავტორიტეტული იქნება. არა, ნუ ახლა მე რო დავშვათ ჩინეთის მაგალითი მოვიყვანო, მეტყვით რომ ეგ დამპალი კომუნისტები არიან, მაგეთ თავზეც გავიარეთ. მოდი აი ლიბერტარიანული სული სადაც ფეთქავს იმაზე მოვყვეთ რა. ხო. მაგალითად ამერიკული ტექნოლოგიური ინოვაციების ბაზისი დგას რამდენიმე კომპანიაზე, რომლებიც ფორმალურად არიან კერძო. მაგრამ ყველა ისინი მუშაობენ თავდაცვის სფეროში და რეალურად წარმოადგენენ დე ფაქტო ისეთივე სტრუქტურებს, როგორც არის სამინისტროები. ანუ Lockheed Martin-ი, Northrop Grumman-ი, Raytheon-ი იქნება ეს, ანუ მაგალითად Boeing-ის კორპორაცია, იქნება ეს General Electric-ი, რომელიც ძრავებზე მუშაობს, ხო? ყველა ეს ტექნოლოგია, მაგალითად ტელეფონი, რომელიც თქვენ ჯიბეში გიდევთ, Wi-Fi-ის ტექნოლოგია, ინტერნეტი, ეს ყველაფერი თავიდან სახელმწიფო ისე შეუკვეთა და გააკეთებია ამის დე ფაქტო თავის ქვე სტრუქტურებს, რომ ამაში კომერციული კონტექსტი არ იყო. ანუ როცა საჭირო არის რაღაცაში გარღვევის მიღწევა და რაღაც არ არსებობს იმის შექმნა, მაგაში სახელმწიფო უფრო ყოჩაღია. მერე როცა ეს უნდა გადაიტანო უკვე ხალხის მოხმარებაში და კაპიტალიზმის. არა, აი ეს ტელეფონი ხარ რომელსაც არის. ეს რადიო კავშირის საჭიროება. ყველაფერი, აი ამისი ეკრანი, Wi-Fi ტექნოლოგია, ინტერნეტი, touch screen-ი, შიფრაცია, რომელთა შეიძლება ყველაფერი ეს სახელმწიფომ შექმნა ისე, რომ მოგებაზე არის ორიენტირებული. და მერე უკვე როცა უფრო დახვეწილი ტექნოლოგიები გაუჩნდა, ესენი მისცა კერძო კომპანიებს, რომლებმაც მე რა თქმა უნდა ბევრად ეფექტურად ვიდრე სახელმწიფო, ამაზე კაპიტალიზაცია მოახდინეს და იშოვეს ფული. ამიტომ მე რო ვამბობ მაგალითად, რომ საქართველოში რაღაცა ინდუსტრია ვაფშე რო არ არის, თუ გვინდა რომ ეგ შევქმნათ, მაგაში სახელმწიფოს ჩარევა მოუწევს პირველ ეტაპზე. მაგრამ ერთი ფაქტორი გამოიწვევა, რომ ამერიკას აქვს ძალიან დიდი ბიუჯეტი, რომელსაც იღებს გადასახადებების გადამხდელებისგან და შენ გინდა რომ რაღაცა სუბსიდირება გაუკეთ რაღაც პროექტს ქართველი ხალხის გადასახადებიდან, ისედაც რო გვიჭირს. იცი არის თან წარუმატებლობაზე პასუხისმგებლობის აღებაც მე მგონი რაღაცნაირად ის არის და იმათაც ბევრი შეეშალათ რაღაცე. ხო ხა რა ჩამოთვალეს იმის ადამიანები რომლებიც არაფერს არ აკეთებენ შეცდომებსაც არ უშვებენ, მაგრამ შენ თუ გინდა რომ რაღაცა აფშექნა, აი კომუნისტები ხო თქვენთვის დასაძრახი. კომუნისტებს აქვთ ენით აუწერელი იდიოტობები გაკეთებული, მაგრამ შენ თუ მარტო მაგ იდიოტობებს ხედავ და ვერ ხედავ, რომ ინფრასტრუქტურის 90% რომელსაც ახლა შენ ცხოვრობ, ისედაც აშენდებოდა. ისედაც არ აშენდებოდა, იმიტომ რომ მაგალითად თბილისში მეტრო არასდროს არ გვექნებოდა, დღეს მაგალითად თბილისში მეტრო. როგორ ვერ ვთქვი, ანუ მეგონია რომ 5 მეტრო გვექნებოდა. არ გვექნებოდა 5 მეტრო, იმიტომ რომ შენი ან მაგალითად ენგურხესი ვერასდროს საქართველოს ეკონომიკის აი ესეთი ჯამური ასე ვთქვათ კერძო ინიციატივა ინგუხრეს ვერ აშენებდა. უბრალოდ მათემატიკურად არის რა. რამდენი ათეული მილიარდიც მაგა ცენტრალიზებულად საბჭოთა კავშირმა ჩადო იმაში რომ კი აი მთელი რესპუბლიკების ხარჯზე მოხდა სუბსიდირება და იმასე ლიბერტარიანებს ეცნამდებოდა როცა სუბსიდიიდან იღებს და გავიგეთ თქვენ ლიბერტარიანებს რო ეცინა აღდგე ბა ეგ ვიცი, მაგრამ ჩემს ეგ თქვენ იდეოლოგიას რო ეწინააღმდეგო, დიდად არ მაგაგულებს. შენ ჯიბიდან იგივე როს ფიქროთ, მე ვიცნებობ შენ ჯიბიდან ამოგიღოს ფული და თავისთვის რაც არის კარგი, ის რაც გონია სწორად ის გააკეთე. რაც გონია სწორად, ვაფშე თავრობას მაგიტოვერჩიო. მე თავრობას ვირჩიო, იმიტომ რომ აკრიფოს ჩვენგან ყველგან გადასახადები და თუ ვეთანხმები მის პოლიტიკას, თვლი რომ აი რაც ამას გონია და მეც მგონია, იმაში უნდა გამოიყენოს ჩვენ და ახლა და მაშინ რატო არ ვართ რა შვეიცარია? ხო, რა ვიცი. ეგ ხდება. ის შეცვლილია მაშინ. გეტყვირეს, ანუ თქვენ გინდათ რომ ეგ მექანიზმი შეცვალოს და მე ვთვლი რომ პროექტები და მიდგომები, რაშიც ეგ ფული ხარჯება, ეგ უნდა შეიცვალოს, თორე თვითონ ეგ მექანიზმი რომ თავრობა კრებს გადასახადებს და მე რაღაცებს აკეთებს ხან დებილურად და ხან არც ისე დებილურად და ხანდახან წარმატებულად, ეგ აი ხამურაბის დროიდან, აი პირველი ქალაქები რო გაჩნდა,
რაღაც ღვთისშვილებად რო უსაღებდნენ ხალხს თავს და მაკიდან მოყოლებული პირამიდებს რო აშენებიებდნენ ხალხს, პირამიდებს, აი მაგათ ხეოფსის პირამიდა, ხუფრუს პირამიდა არის რა. სადაც მაგას დაუმთავრებდნენ, ორი დაიწყეს, ორივე ბანძი პროექტი იყო, ანუ ვერ დაამთავრეს და მე ეს გაუკეთეს რა, ანუ ეგვიპტელებსაც აქვთ ეგ სახელმწიფო ბიუჯეტის დებილური ხარჯვის გამოცდილებები. მთელი კაცობრიობის ცივილიზაცია, მთელი კაცობრიობის ცივილიზაცია არის ეგ პროცესი. ამიტომ მე მესმის, რომ თქვენ გარკვეულწილად იდეალისტები ხართ, მაგრამ მაგ ლოგიკურ ჯაჭვს თქვენ ვერ გაწყვეტთ. თემა არის ესეთი, რომ სახელმწიფო უშვებს რაღაც 10 შეცდომას, 10-დან მე-11 კარგი გამოვდის და ამის საფასურს ამ 11-ის შეცდომის ამხრივ ვიხდით ჩვენ. ვიხდით ჩვენ და მომავალში გადავდით. როცა არსებობს საშუალება, მე არსებობს. აი გეუბნებას. აი მოდი ხა, მოდი აი ლიბერტარიანიზმზე ვილაპარაკოთ, მე დაგისვავთ ხა კითხვის. პატივცემულო ლიბერტარიანელებო. მითხარით ქვეყანა, მითხარით ქვეყანა, სადაც თქვენთვის იდეალური ისა იმუშაო. აი არგენტინა არის და მოგვიდებით. რომ არგენტინა კარგი ძურები აქვს. პირველი არგენტინაში ეგ თქვენი არ არის უოდ რეალიზებული იქ მაინც სახელმწიფო სტრუქტურა და პარლამენტი გარდაჭერა არ აქვს. ო ეგ როგორ აუკვე იცი? არა, სულად ლიბერტარი. ბებიას რო გარკვეული ისეთ კონა და ბაბუები იქნებოდა ექთემ, ანუ იგივე არგუმენტი, რაც შენ მეუბნები კომუნისტთან დაკავშირებით, ანუ კომუნისტებმა გააკეთეს მეტროდ, ანუ არც ან სხვა ქვეყნებსაც კომუნიზმი არ ყოფილა. კაი, მაშინ. მოდი აი კიდე ერთ კითხვას დაგისვავთ. კაი, ეს სხვა ქვეყანაში არგუმენტი არ მოგეწონათ. მე მაგალითად ყოველთვის ძალიან მიყვარდა, ეხლა სამწუხაროდ არ გამომდის, ლაშქრობები. აი თაში ზურგჩანთით და კარვით, ეგ არის ჩემი ბედნიერება რა, ეგრე ვისვენებ. მე მაგ წინადადება, რომ თქვენ ლიბერტარიანელებმა ორ კვირიანი ადგიშვებ და როგორ გიშვებთ ძალიან მნიშვნელოვანია რა. ორ კვირიანი ლაშქრობას აკეთებ ხევსურეთში, ხალხი რო გარშემო არ იყოს და ლიბერტარიანული ეკონომიკის პრინციპებით მოაწყეთ ბანაკი. ანუ როგორ? ყველას თქვენი საჭმელი მიგაქვთ. ან ყველა თავის კოცონს აკეთებთ, ან ვისაც შეშამო აქვს მაგ კოცონისთვის იმას უხდით მერე საჭმელით. ვიღაცას რო წყლის მოტანა უნდა, ის იმასთან უნდა მოილაპარაკოთ, რომ ეგ სერვისი დაუფინანსოთ. ვიღაცას რო დაუშვათ ფეხი გადაუბრუნდება და ზურგჩანთას ვერ ატარებს, იმან უნდა თქვენ რაღაცები მოგცეთ, რომ იმის ზურგჩანტი გადაინაწილოთ. აი ლიბერტარიანული ლაშქრობა მოაწყეთ და ნახავთ, აი ეგ რანაირად ფუნქციონირებს. ანუ ჩვენ მე ძალიან ლაშქრობას მოვაწყოთ. ხო, აი შემო თავზე ახლა შენ ძახი რომ იერარქია არ დალაგდება მაგასთან. არა, მე ვიძახი რომ ეგრე ლაშქრობა არის ჯოჯოხეთი. რეალურად ლაშქრობაში როგორ არის? ეს ტიპის რო ფეხი გადაუბრუნდება, არაფერს არ ვართო, პროსტა ვისაც თავი აქვს იქიდან. რატო გონია რომ ლიბერტარი მაგას არის? როცა კოცონი არის ხო, მომოსატანი. ანუ ჩემი ჯიბიდან ამოვიღე რაღაცა, ანუ მთელი სოციუმი შეთანხმდა რომ ზურა შენ ყველაზე შკაფი ხარ და მოკიდე ხა ამის ზურგშანთას ხელი და ატარე, სოციუმი შეთანხმდა და შეიძლება მე ცოტა გავიტისკე ამ სოციუმის შეთანხმებით, მაგრამ ის ადამიანი გადარჩა. ანუ მე სადაც ეგ ჩემი მოწყობა კი არ არის, ყველა ვინც ლაშქრობაში დადის რატომღაც ჩემ მოდელს იყენებს და არა თქვენს. არა, მე მგონია რომ ჩემი ის არის რომ თუ ვიღაცა დაგავადებულა რომ 10 ჩანდა მოიგიდა, უნდა მოიგიდა, იმიტომ რომ ის ხელმძღვანელია. იხდება. ლიბერტარიანები თავისი ნებით გააკეთებენ. ანუ ჩემ ლაშქრობაში რა, აი მე სოციალისტი ხარ ან ლიბერტარიანი? იმიტომ რომ მუშაობს. არა, იმიტომ რომ მუშაობს კი არა, უბრალოდ. იმიტომ რომ მუშაობს, აი, კაი, მე დავუშვათ გიჟი ვარ და რატომღაც მევასება ეს იერარქია. ყველა ვინც ამ თაში დადის, რატო იყენებს ამ იერარქიულ და კოლექტიურ მოდელს და არ იყენებს იმ მოდელს, რომელსაც თუ რეგიონებს არ ყოფილი ვარ და არ ვიცი. ხო და აი ჩემი აი მაგარი პროექტია რა. ეხა თქვენ აი ხო იღებთ. მართლა რომ აი თან ეხა ჯერ გაიამინდებია და სანამ გაფუშდება. მართლა რომ გააკეთოთ ეგ. მოდი ერთად წავიდეთ. ლიბერტარიანული თქვენი ყავით დოქტრინაცია. ლიბერტარიანული ლაშქრობა რომ მოაწყოთ თქვენ. აი რა პრობლემა? მაგარი გადასაბები. პრობლემები შეგეთ მართლა საერთოდ არ გავს ლაშქრობას ჯერმიაზე. არა, ჩემს მანდატს თან დაფიქრე ანალოგია არის. ანუ ეგ არის უბრალოდ მასშტაბი გაზრდა. აი ლაშქრობაში და ჩვენ გვაქვს ესეთი რაღაცა ხდება. ანუ ქვეყანაც ეგრე ფუნქციონირებს. ქვეყანაც ეგრე ფუნქციონირებს. გარეთ არის საფრთხეები, ჩვენ გვაქვს დისკომფორტი და გჭირდება საბაზო
მოთხოვნილებების დაკმაყოფილება. ხო, მაგრამ როგორც კი საბაზო ბულებს იმაში, შენ შეგიძლია ახლა შეიძლება მე ძოს, მაგრამ რა მე გამოვიყავ ჩურს და წავედი ცალკე აქეთ ვაგზელებ. შენ ამობრო არ და მე მე გიპოვია გაყინო სადღა შეში დაჩენ შეცდას. შენ ხარ მიდიხარ არავის და გინდა თუ არა შენ ჩვენთან ერთად დიარე და ინა თუ არა ეს ჩანთან მოიკიდე ბიჭო თორე ეხო საშიშიცაა ლაშქრო ნახე ლაშქრობაში ვიღაცა ხელმძღვანელს რომ მიყავს და ვიღაცა გამოიდე და მე თქვენთან არ მოვდივა მე ხა იქით უნდა გავყო მაგას აი გაარტყავ და დავი დაახვი აქედანო ჩაიყვან სოციუმიდან გარიყავ ისე და ხო მიდიოდა არა იქ ლაშქრობაში კი არ გავშვებ მაგას მოიკავ და უბრუნდიო ხუში მოკიდებ და ჩამოათრევენ დაბლა ხალხში დატოვებენ იმიტომ მეგეთ კითხა ერთად ლაშქრობა ანუ ალეგორია რასაც გავაკეთე სახელმწიფოს აწყობა არ შეიძლება ეგ ხელშეკრულება იყო თავიდან ხა შედახო თუ დაარგვია უნდა დაისაჯი ჩვენი ლოგიკითაც ნუ ეგრე შეიძლება თქვა რომ სოციალიზმის ხელშეკრულება იყო მაშინ და არა კაცო დაგვი ანუ ექსო ანუ შეთანხმება ის სოციალიზმის შეთანხმებას როცა სოციალისტური რევოლუცია მოხდა აბსოლუტური უმრავლესობა ეთანხმებოდა სოციალიზმს ანუ კი შეიძლება თქვენი ლიბერტარიანული ლოგიკით ჩათვალო რომ კი საქართველოს რამდენი იყო ეს კომუნისტი სოსო აქ რო დარბოდა და აი ბაქოში რო ბანკები გაქონდა და ბათუმში აჯანყებებს რო აწყობდა აქ შენ თუ გონია რომ აქ კომუნისტები არ იყვნენ და მოხოდილი არ იყო ეგ მოძრაობა და სხვათა შორის აქ რო წითელი არმია შემოდიოდა ნაწილმა კი გაუწია წინააღმდეგობა ნაწილმა ვაფშე არ გაუწია და ის ქართველები იყვნენ სამარცხინო ვინც ეხა ეკლესიებს რო ანგრევდნენ ეგ ვიღაცა რუსები კი არ შემოვიდნენ აქ მართლა იყვნენ ეგ იდეური კომუნისტები რომლებაც ძალიან მეური შეხარეს ამიტომ ხდები ის სოციალისტთა კავშირში იზოლებული იყო და საერთოდ არ ქონია მაგის არჩევანი და ეხა მაგაზე მსჯელობა რომ აი მოდი ჩვენ ეს რაღაცა ისო